დასავლეთ საქართველოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სალოცავი და საეკლესიო ცენტრი, ილორის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია მე-11 საუკუნის დასაწყისში სოფელ ილორის შუაგულშია აღმართული. სოფლისა და ტაძრის სახელწოდება ილორი აფხაზურ ენაზე არ იხსნება. ამის თქმა დანამდვილებით შეიძლება. ტოპონიმი ქართული უნდა იყოს, მას საფუძვლად უნდა ედოს მამაკაცის საკუთარი სახელი ილია და შემდგომ დართული უნდა ქონოდა ურ დაბოლოება, რომელიც საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ძალიან ბევრ გეოგრაფიულ სახელში გამოიყენება. ჩვენი ვარაუდით თავდაპირველად ამ სოფლისა და ტაძრის სახელწოდება ალბათ ჟღერდა როგორც ილიაური. შემდგომ დროთა მანძილზე, როგორც ხშირად ხდება ხოლმე გეოგრაფიულ სახელებში, ხდება გარკვეული ცვლილებები, ბგერები იცვლება, რაღაცა ემატება, რაღაცა აკლდება და ასე შემდეგ და ამ შემთხვევაში ძალიან ადვილად შეიძლებოდა ილიაური ამოსავალი ვარიანტისაგან მიგვეღო ილორი, ვინაიდან მთელ ქართულ გეოგრაფიულ სივრცეში ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც ა ხმოვნის გვერდით უ ხმოვანი ერთად გვაძლევს ო ხმოვანს. ზუსტად იგივე სახელწოდება ილორი არსებობს სამეგრელოშიც. კერძოდ აბაშის რაიონში არის სოფელი ილორი. შესაძლებელია სოფლის სამეგრელოში არსებული სოფლის სახელწოდებას ისევე ამიღებული, როგორც აფხაზეთში არსებული გეოგრაფიული სახელი, მაგრამ შეიძლება მეორე ვარიანტიც დაუშვას კაცმა. და ასეთ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება გამოვთქვათ მოსაზრება იმის შესახებ, რომ ილორის წმინდა გიორგის ტაძარს, რომელიც მთელ დასავლეთ საქართველოში ერთ-ერთი უძლიერესი და უმნიშვნელოვანესი რელიგიური ცენტრი იყო, ჰქონდა თავისი მეტოქი, ანუ თავისი ფილიალი ამ სოფლის ტერიტორიაზე, დღევანდელი აბაშის რაიონის ტერიტორიაზე. შესაბამისად, ის სახელწოდება, რომელიც ძირითად ტაძარს ჰქონდა, ავტომატურად გადავიდოდა სოფლის სახელწოდებაზე სხვა გეოგრაფიულ სივრცეში. ვახუშტი ბაგრატიონის მიხედვით, ზღვის კიდეზე დარის ილორის ეკლესია წმინდის გიორგისა, უგუმბათო, მცირე, მდიდარი და შემკული. ილორის ტაძარი აგებულია ადგილობრივი ფეოდალის გიორგი გურგენიძის მიერ, რაზეც მოგვითხრობს ტაძარზე შემორჩენილი წარწერები. აფხაზი ხელოვნებათმცოდნის კაციას სიტყვებით, ილორის ეკლესია დარბაზული ტიპის ნაგებობაა. პროპორციათა მოხდენილობითა და შესრულების ტექნიკური დონით, იგი ექცევა ნაგებობათა იმ წრეში, რომელშიც კარგად იკვეთება შუა საუკუნეების საქართველოს ხუროთმოძღვრულ მხატვრული მისრაფებანი. იგი აბსიდით დასრულებული ერთნავიანი ნაგებობაა. ეკლესია ნაგებია თლილი ქვის წყობით. მასკარები დასავლეთიდან და სამხრეთიდან აქვს, ხოლო შიდა სივრცე ინტერიერი განათებულია 6 სარკმლით. ილორი არის დარბაზული ეკლესია, რომელსაც ჰქონდა შემორჩენილი მშვენიერი ჩუქურთმები, შესასვლელები, ღიობების გარშემო სარკმლების თუ შესასვლელების, ასევე რამდენიმე მნიშვნელოვანი ლაპიდარული წარწერა და ის იყო ასე ვთქვათ ტიპიური იმერული არქიტექტურის ნიმუში. ჩვენ და სამწუხაროდ ახლა ვიცით და ფოტომასალაც გაგვაჩნია და ვიზუალური მასალაც გაგვაჩნია იმისა, რომ ეს უბრალოდ რამდენიმე წლის განმავლობაში ის მნიშვნელოვნად გადაკეთდა იმ ხრივრო შეილესა, გადაილესა და მხოლოდ რამდენიმე ასეთი რელიეფი არის დარჩენილი შელესილობის გარეშე, უცნაურ ფერად შეიღება, აბსოლუტურად არადამახასიათებელი არც ქართულისთვის, არც აფხაზური არქიტექტურისთვის. რაღაცნაირი დაედგა, არც გუმბათია და არც რაღაც გაუგებარი, მაგრამ ესეთი რუსული მოყანილობის გადახურვის ქონე რაღაც წამონაზარდი და სამწუხაროდ დაკარგა თავისი სახე. ილორის ეკლესიის ფასადებზე დღეისათვის შემორჩენილია მხოლოდ ლაპიდარული ქვაზე ამოკვეთილი წარწერები.
ფრესკული მოხატულობები და წარწერები დაცული არ არის. რადგანაც მე-17 საუკუნეში სამეგრელოს მთავრის ლევან მეორე დადიანის მიერ შეკეთებული ილორის ეკლესია 1726 წელს დაწვეს თურქებმა. ვახუშტის ცნობით ტაძრის მოხატულობაც მაშინ განადგურდა. მოვიდნენ ოსმალონი ილორს, არამედ ხატნი, ჯვარნი და სამარნი ეკლესიისანი დაეხიზნათ. შეუდვეს ცეცხლი, მოწვეს ეკლესია და აღძარცვეს კრამიტი, ბრეპენისა და მოსპეს დახატულობანი. ამ ტრაგედიის შემდეგ ჯერ მე-17 საუკუნეში, ხოლო მოგვიანებით მე-19 საუკუნის 50-იან წლებში სამეგრელოს მთავრებმა ილორის ეკლესია საფუძვლიანად შეაკეთეს და შეათეთრეს მისი კედლებიც. საფიქრებელია, რომ ის ფრესკული მოხატულობანი, რომლებიც ტაძრის მრავალ საუკუნოვან კედლებს ამშვენებდა, ამ ისტორიული მოვლენების დროს უნდა განქრალიყო. თუ გავითვალისწინებთ ლევან მეორე დადიანის ილორის წმინდა გიორგისადმი შესაწირ ხატთა რაოდენობას, მაშინ სავარაუდოა, რომ იგი ტაძრების შეკეთებისას შესაბამის ფრესკულ მოხატულობასაც შეასრულებდა. საინტერესო, ლევან მეორე დადიანის მიერ შეწერული ხატები, მათ შორის არის ეკლესიაში ხარის მიყვანის ხატი, არის ხატი, რომელიც 1640 წლით თარიღდება და მასში მოხსენიებული არის ლევან მეორე დადიანი და მისი მეუღლე ნესტან დარეჯანი. ზოგადად ცნობილია, რომ ლევან მეორე დადიანს თავის სამთავრო კართან ჰქონდა საუხრო მჭედლო სახელოსნო, რომლისგანაც არაერთი, ასე ვთქვათ, შესანიშნავი ქართული ხატი გამოვიდა და მათ შორის ეს ილორის ტაძრის სიძველე. ილორის ტაძრის წარწერების მიხედვით ეკლესია თავიდანვე წმინდა გიორგის სახელზე ყოფილა აგებული, ხოლო ტაძრის ქტიტორები იყვნენ ადგილობრივი ფეოდალი გიორგი გურგენისძე, მთავარეპისკოპოსი გიორგი და მღვდელი გიორგი ქოჩოლავა, რომლის გვარი უდაოდ ქოჩოლავა უნდა ყოფილიყო. მაგრამ ძველ ქართულში მიღებული სიტყვათა კვეცის მიხედვით წარწერაში წარმოდგენილია როგორც ქოჩოლავაი, ტაძრის მშენებელთა შორის დასახელებულია გალატოზი გიორგი, საერო პირი მიქაელი, რომელიც შესაძლოა მშენებელიც იყოს. ის წარწერა, რომელშიც გიორგი ქოჩოლავა იხსენიება, გახლავთ მთელ დასავლეთ საქართველოში ყველაზე ძველი წარწერა, სადაც საერთოდ გვარი მოიხსენიება კონკრეტული პიროვნებისა. ამაზე უფრო ადრე არც ერთ წარწერაში გვარები საერთოდ არ არის ნახსენები, თუ არიან პიროვნებები მოხსენიებული, ან მხოლოდ სახელით, ან სახელითა და სოციალური ტერმინით. Ну, თქვათ, შეიძლება ერისთავი იყო, ან მღვდელი იყო, ან რომელიმე სხვა თანამდებობის პირი, რომელიც წარწერაში იხსენიებოდა, მაგრამ გვარის მოხსენება ამ შემთხვევაში პირველი შემთხვევა გახლავთ და ამითაც მნიშვნელოვანია ეს წარწერა არა მარტო მეცნიერებისათვის, არამედ ზოგადადაც. პალეოგრაფიული თვალსაზრისით საყურადღებოა ის მომენტი, რომ ეკლესიის ფასადზე წარმოდგენილ ექვს წარწერაში მოცემულია ქართული დამწერლობის განვითარების სამივე საფეხური. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ასეთი მრავალფეროვნება, როცა ტაძარზე ამოკვეთილ წარწერებში დამწერლობის სამი სახე ერთი და იმავე დროით თარიღდება, იშვიათად ხდება. მიუხედავად იმისა, რომ ბედიის ტაძარი არის, ასე ვთქვათ, უმოქმედოდ დარჩენილი, მიუხედავად იმისა, რომ მოქვში აღარზის ეპისკოპოსი, მიუხედავად იმისა, რომ ბიჭვინთაში აღარზის ეპისკოპოსი, ილორის ტაძარმა თავისი, ასე ვთქვათ, ღირსება, რომელიც შუა საუკუნეებში მას გააჩნდა, მე-18 საუკუნეში და მე-19 საუკუნეშიც შეინარჩუნა. მოსახლეობის ცვლილება მოხდა ამ ადგილზე, ბუნებრივია, მთის მოწოლა მოხდა, როგორც ბერნიკო ბერძენიშვილი აღნიშნავს, მიუხედავად და ისეთი უცხო ელემენტის შემოსვლის ამ რეგიონში ილორის ტაძარს თავისი მნიშვნელობა არ დაუკარგავს არც მოსულ მოსახლეობაში და არც ადგილობრივ მოსახლეობაში. ილორის ეკლესიაზე ცნობები გვხვდება კათოლიკე მისიონერთა შრომებში. იგი დატანილია არქანჯელო ლამბერტის 1654 წლის რუკაზე. კათოლიკე მისიონერთა გარდა ილორი ინახულა ჟან შარდენმა, ფრედერიკ დიბუა დე ბომპერემ, მარი ბროსემ, არქიმანდიტმა ლეონიდემ, პავლინოვმა, ბაქრაძემ და სხვებმა. ილორობას, ანუ ნოემბრის გიორგობას, რომლის აღნიშვნაც მხოლოდ საქართველოს ეკლესიისთვისაა ნიშანდობლივი, ტაძარში მისულ მომლოცველებს თავად დიდმოწამე გიორგი ახვედრებდა ეზოში სამსხვერპლო ხარს. იგი ლიტურგიის დასრულების შემდეგ იკვლებოდა და მრევლს უნაწილდებოდა.
ხორც განკურნების ძალა შესწევდა და ასე გრძელდებოდა საუკუნეთა განმავლობაში ბოლო დრომდე, ვიდრე საკუთარ მიწაზე მტერმა ქართველი ლტოლვილად არ აქცია. ილორის ტაძრის ეზოში ყოველწლიურად აღსრულებული სასწაული ასახვას პოვებს იკონოგრაფიაშიც. ტაძრის სიწმინდეთაგან გამორჩეულია 1640 წლის წმინდა გიორგის ხარის მიყვანის ხატი. ხატის ცენტრალური კომპოზიცია ორი ნაწილისგან შედგება. ზემოთ უფრო დიდი არე დათვლილი აქვს მხედრის გიორგის გამოსახულებას. ქვემოთ გამოსახულია სასწაულმოქმედი ხარი, რომლის წინ წარმოდგენილნი არიან მუხლმოყრილ ქტიტორთა ფიგურები. ილორის ტაძრის სიწმინდეთაგანია 1641 წლის წმინდა გიორგის სასწაულების ხატი, ლევან მეორე დადიანის დაკვეთით მოჭედილი. ხატი დღეს აღარ არსებობს. იგი განადგურდა 1930 წელს ილორის ეკლესიის გაძარცვის დროს. აღნიშნული ხატი 1686 წელს უნახავს აკადემიკოს პავლინოვის მეთაურობით მოწყობილ სამეცნიერო ექსპედიციას. ხსენებული ხატი მეოცე საუკუნეშიც არაერთხელ გამხდარა მეცნიერთა შესწავლის და დაკვირვების საგანი. სამეცნიერო მასალების მიხედვით ის დიდი ზომის ყოფილა. ილორის სახელთან არის დაკავშირებული ძალიან მნიშვნელოვანი სიძველეები. მთელი შუა საუკუნეების მანძილზე ის პოპულარული იყო მოსახლეობაში თავისი სასწაულმოქმედებით. მე მახსოვს ჩემს ბავშვობაშიც და სტუდენტობის წლებშიც რამდენად მნიშვნელოვანი იყო ილორის მოლოცვა საბჭოთა ხელისუფლების უკანასკნელ წლებშიც კი. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის გრანდიოზული ნაგებობა, ამ ტაძარს ჰქონდა რაღაც განსაკუთრებული ხიბლი ქრისტიანული იდეოლოგიის თვალსაზრისით. შეთეთრებულია გარედან და შიგნიდანაც, გარეგნულად იგი კარგ მდგომარეობაშია, მაგრამ შეთეთრების შემდეგ არ იკითხება ეპიგრაფიკული მასალა. დევნილი ქართველების მიერ თბილისში შენდება ილორის წმინდა გიორგის სახელზე ტაძარი, რომელთანაც იარსებებს აგრეთვე მონასტერიც. ეს ფაქტიც მიუთითებს იმას, თუ რა დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ქართული სულიერების თვალსაზრისით ქართველი და არა მარტო ქართველი მოსახლეობისათვის, ზოგადად დევნილი მოსახლეობისათვის წმინდა გიორგის ილორის მონასტერს და ილორის ეკლესიას.